Bolo dreghebia msoplio alaparakda zlian utsnauri tsarmoshobis hepatitze. Ar vicit dghemde es ra aris virusulia ara virusulia es hepatiti romdels grups ganekutneba. Aseve iqo bevri spekulatsia ro titkos es aris covidtan kavshirshi postcovidur sindromze. Aris es mkholod bavshebze tu ara mkholod bavshebze. Amis shesakheb zalian bevri informatsia des, magram ar vicit gadamotsmebulat es storia tu ara. Levan sakmaod didi mnebata ghelva aris sazogadoebashi am sakitqtan dakavshirebit da dghes chventan studiashi stumrat movida tbilisi și სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი იაშვილის კლინიკის კლინიკური დირექტორი ბატონი ივანე ჩხაიძე, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ივანე რომ გამარჯობათ. ჩვენი სტუმარი და გადმოვალ პირდაპირ შეკითხვით. დაფიქსირდა თუ არა აღნიშნული საქართველოში და როგორი კლინიკური მიმდინარეობა აქვს და თავისებურებები? ესეთ შემთხვევებში რა თქმა უნდა ჩვენ პირველ რიგში ლუგარის ლაბორატორიის მონაცემებს ვეყნობით, ვინაიდან თავისი შესაძლებლობების მიხედვით ეს არის უნიკალური ლაბორატორია, რაც დადასტურდა კიდეც COVID-19 პანდემიის მიმდინარეობისას. ამ ვირუსის დიაგნოსტიკისთვის პირველ რიგში საჭიროა ყველა სხვა ტიპის ვირუსის ჰეპატიტის გამომწვევი ვირუსის გამორიცხვა, რაც შეუძლია ლუგარს. საბედნიეროდ დღეისათვის დღემდე ესეთი შემთხვევა დაფიქსირებული არ არის და იმეც ვიტოვებთ, რომ შეიძლება ესეც გაგრძელდეს, ვინაიდან აუცილებლობა იმის, რომ ყველა ქვეყანამ ნახოს ამ უცნობი ჰეპატიტის შემთხვევა, რა თქმა უნდა არ არის. რა განსაკუთრებული მიმდინარეობა აქვს და რითი განსხვავდება თქვათ არსებული ჰეპატიტებისგან? ერთი რაც მნიშვნელოვანია, მიმდინარეობის სიმძიმე. შემთხვევების გარკვეულ ნაწილში იმდენად მძიმე, რომ აუცილებელი გახდა ღვიძლის გადანერგვა და შემთხვევების ნაწილში სამწუხაროდ დამთავრდა ლეტალური გამოსავლითაც. დანარჩენი კლინიკური ნიშნები განსხვავებული არ არის: ცხელება, თავის ტკივილი, სისუსტე, ღებინება, განავლისა და შარდის ფერის შეცვლა და ის, რაც ადასტურებს ჰეპატიტის დიაგნოზს, ღვიძლის ფერმენტების მატება. Anu, am თვალსაზრისით რაიმე განსაკუთრებული მიმდინარეობა არ ახასიათებს, თუმცა რატომ და რადგან ამის უგან ჯერჯერობით მართლაც პასუხი გაუცემელია. ბატონო ივანე, თუ არის ცნობილი რა წარმოშობის არის, აი ვირუსულია თუ არავირუსული მაგალითად, და ასევე მაინტერესებს COVID-თან მის კავშირზე, აი სპეკულაცია მართალია თუ არ არის მართალი? ერთი რაც მნიშვნელოვანია, დიდ ბრიტანეთში შემთხვევათა უდიდეს ნაწილში 75%-ში დაფიქსირდა ადენოვირუსული ინფექცია. მისი განსაკუთრებული გამორჩეული ტიპი 51, რომელსაც დღემდე არ ქონია ღვიძლის დაზიანების უნარი. ის სხვა ტიპის დაავადებას იწვევს, ამიტომ ერთი თეორია არსებობს, რომ ადენოვირუსმა განიცადა მუტაცია და აქედან გამომდინარეობს ღვიძლის დაზიანება. Არის მეორე მოსაზრება, რომ ჩვენ დღემდე არ ვიცით რა ვირუსია დღემდე უცნობი ტიპის ვირუსით გამოწვეული დაზიანება, მაგრამ ძალიან ბევრი და ვფიქრობ, რომ ეს უფრო შეიძლება ლოგიკურიც იყოს, იზიარებს იმას, რომ COVID პანდემიის მიმდინარეობისას არ უნდა გამოურიცხოთ ახალი კორონავირუსის ზეგავლენა. მიუხედავად იმისა, რომ შემთხვევათა მცირე ნაწილშია დადასტურებული 20%-ში, არის მოსაზრება, რომ კორონავირუსის ბუნება დააზიანოს ღვიძლი მწვავე ფაზაში ცნობილია. კორონავირუსის ბუნება უსიმპტომოდან ნაკლებად გამოხატული მიმდინარეობის შემთხვევაში ხანგრძლივად გვიჩვენოს ღვიძლის ფერმენტების მატების ფაქტი, ესე ცნობილია. ამიტომ არის მოსაზრება, რომ კორონავირუსი არის, ასე ვთქვათ, საფუძველი ადენოვირუსისთვის შემდგომში ღვიძლის დაზიანების. ასე რომ კორონავირუსის როლს ძალიან აქტიურად განიხილავენ და თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ ჩვენთვის ესეთი ტიპის დარღვევები ცნობილია, მაგალითად ბავშვებში ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული გართულება, რომელსაც ჩვენ მულტისისტემურ ანთების სინდრომს ვეძახით, ვითარდება სწორედ მსუბუქი კორონავირუსის გადატანიდან 4-6 კვირის შემდეგ. იცვლება გარკვეულწილად იმუნური პასუხი, რაც არის შემდეგ საკმარის იმისაც, რომ მძიმე დაზიანება განვითარდეს. არის მოსაზრება, რომ აქაც შესაძლებელია ანალოგიური სცენარი ვითარდებოდეს, სახელიც კი არის მოფიქრებული სუპერ ანტიგენით გამოწვეული იმუნური აქტივაცია. სუპერ ანტიგენი, ანუ ორგანიზმში დარჩენილი კორონავირუსი, რომლის ფონზე ზედდება მეორე ტიპის ვირუსი, გვაძლევს ესეთ იმუნურ რეაქციას, რაც იწვევს ღვიძლის დაზიანებას. ასე რომ თეორიები არსებობს, კვლევა ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს. ჯანმოს ჰქონდა გეგმა, რომ შეესწავლა ყველა სხვა შემთხვევებში ხომ არ იყო გადატანილი კორონავირუსი, მაგრამ ფიქრობთ, რომ არ დაჭირდება ალბათ ბევრი დრო, იმდენად კარგად არის ეხლა იმუნური ვირუსული კვლევის
done, ყველა ქვეყანაში. Რომ მალე გაიცემა პასუხი. Ფიქრობ, რომ მალე გაიცემა პასუხი და გვექნება შესაძლებლობა კონკრეტულად ვილაპარაკოთ რადგან ამის უკან. ბატონო ვერნერ, თქვენ ახლა ბრძანეთ, რომ თქვენ სხვა ჰეპატიტებისგან განსხვავებული სიმპტომატიკა ნაკლები აქვს, მაგრამ მაინტერესებს აი დამძიმება როდის ხდება ხოლმე გამოვლენის შემდეგ და მაგალითად ახლა ჩემი ახლობელი მეუბნეოდა, რომ ის შეშინდა და წაიყვანა თავის ბავშვები და წინასწარ აუღო რაღაც ანალიზები. ანუ პრევენციის თვალსაზრისით რამდენად ახლა ეს ნორმალური არის, რამდენად შესაძლებელია წინასწარ გამოვლინდეს, რა prevenția არის და აი დამძიმების რამე განსხვავებული ფაზა თუ აქვს. Ერთი რაც ყურადსაღებია, პირველი შემთხვევები და პირველი შეტყობინება ჯანმოს დიდმა ბრიტანეთმა მიაწოდა, სადაც სწორედ ეს გახდა საფუძველი ინფორმაციის მიწოდების. სწრაფად განვითარებული მანამდე უცნობი წარმოშობის ჰეპატიტის შემთხვევები. სწრაფად განვითარებული და არაერთი და ორი, არამედ ბევრი შემთხვევა დროის მოკლე პერიოდში, ამიტომ მიმდინარეობა სწრაფია და არა ქრონიკული და ხანგრძლივი. გასაგებია. რა შეეხება თქვენს მეორე კომენტარს, აქვს თუ არა აზრი ჯანმრთელი ბავშვი წავიყვანოთ და გავაკეთოთ ანალიზი, რა თქმა უნდა არა. ერთი რაც შეიძლება აღინიშნოს, თუ ჰეპატიტი ან ღვიძლის დაზიანების ნიშნები იყო კორონავირუსის მწვავე ფაზაში, მაშინ ეს კონტროლი აუცილებელია. ისედაც კონტროლს უნდა დაეხმაროს. ისედაც აუცილებელია. თუ კორონავირუსი მიმდინარეობდა ღვიძლის დაზიანების ფონზე, ან თუნდაც ღვიძლის დაზიანება არ იყო, მაგრამ ფერმენტების მატება იყო, მაშინ რა თქმა უნდა ეს კონტროლი არის აუცილებელი. მაგრამ თუ კორონავირუსი გადატანილი არ აქვს, თუ ბავშვის მდგომარეობა კლინიკური ნიშნების გარეშეა, ჯანმრთელი ბავშვია, რა თქმა უნდა. რატო დავალოთ ხელი და რატო წავიყვანოთ და რა უნდა გაუკეთოთ? რა თქმა უნდა, ვერც ვერაფერი შედეგსაც ვერ მივიღეთ, პასუხი იქნება წინასწარ ცნობილია, რომ ნორმის ფარგლებში. Რა თქმა უნდა. Ანუ აი, იმისათვის რომ მივიღოთ სასურველი შედეგი და დაინიშნოს სწორი მკურნალობა, აუცილებელი არის სწორი დიაგნოსტირება. რამდენად ძნელია დიაგნოსტიკა და რა განსხვავებული დიაგნოსტიკის მეთოდები არსებობს აი ამ შემთხვევაში? Ანუ ადრას კითხულობს, უფრო ადენოვირუსს თუ აღმოვაჩენთ მაგალითად, ხო? Არა, მე მაინტერესებს. აი დიფერენცირების თვალსაზრისით ვამბობ, იმიტომ რომ თქვა, ხო, აი ალბათ ამას გულისხმობ, ხო? Tu ce ne-ai gulisit concretulat virusul diagnosticat, este ratkma unda artulia. Deci, sari, se ugave miore, polugaris laboratoris prerogativa, sva, sari, standardul de rutinul diagnosticului culeva, ce n-am azi vermiva. Tu ari simptome, bai, am șem tvoeva și rahteba, da, rasuakete. Irvel rishi unda vițodet, zustat guaxtuara hepatit. Anu ari tvoeva, vidli santeba, vidli santebi smaciu nebele bida, clinicuri mindinareba, cargatarit snobili, hepatit, samcu horodarga, hoti, șuiati diagnoze, a serum, ragaceta vze, dașuva emisiro. Საქართველოში იქნება ესეთი შემთხვევა და ექიმები ამას დროულად ვერ დააფიქსირებენ, არის კატეგორიულად მიუღებელი, ვინაიდან ექიმამდე, როცა დედამიწის და ეუბნება ექიმს, რომ სიყვითლი აქვს, სახეზე, სხეულზე, თვალების სიყვითლე, განავლის ფერი შესვლილია და შარდის ფერი, სტუდენტური ჰეპატიტის შემთხვევა, ასე რომ საუბარი იმაზე შეიძლება გამოგვეპაროს და იყოს ესეთი რამ. ერთადერთი რაც შეიძლება და რამაც გაზარდა ამერიკის შეერთებულ შტატებში შემთხვევები არის რეტროსპექტულად შესწავლა ადრე გადატანილი ჰეპატიტის, ანუ ნახეს არის თუ არა ამ პერიოდის განმავლობაში აპრილიდან დღემდე. აი საერთოდ საუბარი სულ ერთ თვიან პერიოდზე ჰეპატიტი, რომლის გენეზი ვერ დადგინდა. აი ამან შეიძლება გაზარდოს შემთხვევის რაოდენობა, მაგრამ რომ ის ჰეპატიტი დიაგნოზი ვერ დაისვას, არა. ბოლო სტატისტიკა მაინტერესებს, რა რაოდენობა არის და ლეტალობის პროცენტიც მაინტერესებს, თუ არის ეს ბოლო ინფორმაცია. ასევე თქვენ აღნიშნეთ, რომ საჭირო გახდა ღვიძლის გადანერგვა. აი ესეც რა ეს სტატისტიკა არის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი. პირველ რიგში ჩვენ სტატისტიკაზე ვლაპარაკობთ, ამის უკან დგას არის თუ არა რისკი შემთხვევების ძალიან სწრაფად გავრცელების უფრო ბევრ ქვეყანაში. Მაგრამ თუ შევხედავთ აი ამ ციფრებს, რასაც ახლა მე თქვენ მოგახსენებთ, ეს არის 20 მაისის, ანუ ბოლო შეკრებილი მონაცემები მთელი მსოფლიოს მასშტაბით. Პირველი დავიწყებ ამერიკის შეერთებულ შტატებში, 180 შემთხვევა დაფიქსირებული ამ ქვეყანაში, აქედან 6 არის გარდაცვალების ფაქტი და 15 შემთხვევაში აუცილებელი გახდა ღვიძლის გადანერგვა. Ჯამში სოფლიოში დღეისათვის დაფიქსირებულია 600 შემთხვევა, თუმცა გამოირჩევა ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად დიდი ბრიტანეთი, როგორც აღნიშნეთ, ეს იყო პირველი ქვეყანა, სადაც დაფიქსირდა ეს შემთხვევა. დიდ ბრიტანეთში დღეისათვის არის 197 შემთხვევა, აქედან 11-ში საჭირო გახდა ღვიძლის გადანერგვა. და რაც ყველაზე მთავარია, ევროკავშირის 14 ქვეყანაში 125 შემთხვევა, რატომ ამბობ მთავარია? ეს არის ქვეყნები, სადაც მაჩვენებელი ბევრია, მაგრამ ერთეული შემთხვევებიც
არის საკმაოდ ბევრი, იტალია, ესპანეთი, დიდი ბრიტანეთი და ამერიკის შეერთებული შტატები. ამოთ ქვეყანაშია ბევრი. შეიძლება სხვაგანაც აღმოჩნდეს, მაგრამ ის რომ იქ ერთეულია, ნიშნავს ეს არ არის სწრაფად გავრცელებადი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. თუმცა ახლა მე როგორც მოქალაქეს მაწუხებს სხვა საკითხიც, საბედნიეროდ საქართველოში არ არის, მაგრამ ერთეულის შემთხვევაში რო იყოს პროცენტი გვიძლის განანერგვის მოთხოვნილებისა საკმარისად მაღალი არის, მეგრო ხედავ. საქართველოში რას შობით ამ შემთხვევაში წინასწარ გამჭრიტოთ გეგმა ბ. Tuat da fixir da ciuenta, da gaurtul da pacient zise rom, guziris gada nerguaze mitga sakitri. Am șat hoa și ciuena ehla, oriata s-a uzdaurit sa zguax, ca cile bitu pro cargim de gomare, o drepunda atic listin. Vine dan bolot, lebia, sakartuloși, guziris gada nergua, muzrdi lepsi, zale nakti urat mi dinariops, patumis referalum, sa am atropoși, ari specialista gupi, treni rebuli, da argi gamosti lebis cone, ca și bazis hanzuali, trolebis guziris gada nergua saketeps, bașe bișem hoa și Indoel colegebtan ertat. Is fakti rats iqo randomime shemtkhova bavshi qvilis ganarelgvis chveni ekhebe mushaobden chvens kolegebtan ertat indoetidan ase rom tu ikneba amisi autsilebloba ratkma unda asakzalian didi mishloba ert rats tsudia umravlesi patsienti 5 lamde asakis ari rats nishnavs rom tsiri asakis bavshi am hepatitis ganvitarebis ukan riskebi gatsilebit upro magalia. Padmo imene zalian didi madloba mobrzanebisatvis da asati saninteresso informatsia ro gauziaret chvens maqurebels.